დღემშვიდობის არტაფემის როც დადგა, სულ მოუთმენლად ველოდებოდი დღევანდელ დღეს და ზოგადად შემაჯამებელი არტაფემი ეს ჩემი სიყვარულია და თქვენ ძალიან კარგად იცით ამ ყველაფრის შესახებ. დღეს ყავს უმშვენიერესი მსოფლიო სცენების საოპერო მომღერალი თამარ ივერი, რომელიც თქვენ ძალიან გიყვართ და ბუნებრივია მეც ძალიან მიყვარს. ქალბატონ თამარ, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. Salami, salami, რა ვიცით, და ძალიან მიყვარხართ, სულ ყოველთვის მეც მძღოლი ვარ და ესე ვთქვათ, გადევნებთ ესე თვალყურს გისმენთ, ძალიან მიყვარს თქვენი არხი და უშუალოდ შენი გადაცემა, რომელიც თითქმის ერთადერთია რადიო სივრცეში, რომელიც რაღაც მაღალხარისხობრივ მუსიკას ემსახურება და ამიტომ გაქვთ ამხელა რეიტინგი და წარმატება. ძალიან დიდი მადლობა, ეს ბუნებრივია, მნიშვნელოვანია ჩვენთვის, კულტურის სფეროში მოღვაწე ადამიანებს ესეთი პოზიტიური გამოხმაურება და კომპლიმენტები ყველაზე მნიშვნელოვანია, ისევე როგორც თქვენთვის აპლოდისმენტები და არა მხოლოდ. თავდაპირველად, რადგან გადაწყვიტეთ, რომ თამარ ივერის პორტრეტი შეგვეთავაზებინა ჩვენი მსმენელისთვის, ჩვენი მაყურებელისთვის, სატელევიზიო მაყურებელისთვის და ასე შემდეგ, ყველგან კამერა აქვს, თუსადმე გაიხედავთ. უკვე შემდეგ. ხო, და დავიცავე კიდეც. ჩვენი რად გამოიყურებით აქვე აღნიშნავ, აუცილებლად ვისაუბრეთ იმიჯის შეცვლასთან დაკავშირებითაც, იმიტომ რომ ყველაფერი საინტერესოა ჩვენი მსმენელებისთვის პირველ რიგში. მე მინდა რომ ბავშვობიდან დავიწყოთ. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ძალიან საინტერესო პრემიერა გველოდება გადაცემის დასასრულს, მანამდე მინდა დავიწყო ბავშვობიდან და ვიკითხო, რა თქმა უნდა, დედის და მამის როლი და ვინ გადაგაწყვეტინათ, რომ სწორედ ამ სფეროს გაყოლოდით და ძალიან ემოციურად იხსენებთ ყველა ინტერვიუში მამას. რა თქმა უნდა, დედასთან ერთად, თუმცა დედა ცოცხალია, აქედან გამომდინარე მამაზე უფრო მინდა რომ თქვა აქცენტი გავამახვილოთ და მე როგორც ვიცი, მისი დამსახურებაა დღეს, რომ თქვენ აი ასეთი ძლიერი საოპერო მომღერალი ხართ. მამა იყო სოლისტი ოპერის თეატრის, ავთანდილ ჯავახიშვილი. მას ჰქონდა ულამაზეს შესანიშნავი ბარიტონი, ის მღეროდა ულამაზეს პარტიებს, მოცარტის, გრაფი ალმა ვივა, ჟერმონი, ტრავიატაში და ასე შემდეგ. იყო ლირიული ბარიტონი, სამწუხაროდ ძალიან ადრე დაქტოვა, 54 წლის იყო მამა, ძალიან ახალგაზრდა და რა ვიცი, აი ის მოასწრო, რომ ბჭყალებში მოვეწამლე ამ ხელოვნებით. ბავშვობიდან სულ, აი მახსოვს 5 წლიდან 6 წლიდან ნეაპოლიტანურ სიმღერებს მამღერებდა ხოლმე, სანტალუჩიაო, სოლემიო, სადაც არ წავიდოდით სტუმრად, იქ აქ ყველგან მაგიდასთან ვიდექი და ამ სიმღერებს მღეროდი, უბანში დავდიოდი, ეზო-ეზო მღეროდი ნეაპოლიტანურ სიმღერებს და იქაც მოხუცები და ქალები, იქ იტალიური ეზოები ჰქონდა ნახალოკაში. ხან კამფეტებს ჩუქნიდნენ, ხან ვაშლებს მესრო, რაღაცებს მესროდნენ კამფეტებს ბალკონიდან და ვიდექი ესე ეზოებში და მღეროდი და აი რაღაც ულამაზესი ესეთი ბავშვობა მქონდა. საქართველოს მე მამას ფილარმონიის ხაზით დადიოდა სხვადასხვა ქალაქებში, აბასთუმანი, წყალტუბო, ქუთაისი, რაღაცა რუსეთის ქალაქებშიც და დავყავდი ხოლმე და რაღაცა მისი სოლო კონცერტი რო იყო, კონცერტის ბოლოს რაღაცა ესე განტვირთვა და ესეთი ნომერივით 2-3 სიმღერას იტყოდა ხოლმე, ეხლა ჩემ ქალიშვილსაც მოუსმინეთ და გამოვიდოდი იქაც სანტალუჩიას სიმღერებს რაღაც, აი ესე გამზარდა და მოკლედ მინდა ვთქვა, რომ სულ მინდოდა, რომ ხელოვნებაში ყოფილიყავი. უბრალოდ ეს იყო, რომ მაინც სულ ვთვლიდი, რომ საოპერო ხელოვნება რაღაც ფსუქაინდეიდების თემა იყო და ნუ რაღაც უფრო ახალგაზრდული რაღაც ის ჰქონდა შემოტევები, საესტრადო მომღერლობა მინდოდა, მსახიობობა, ის ეს ბალერინობაც კი არ დამავიწყდება. ის რო არის საცურაო წრე, ეგ საცურაო წრე მქონდა ჩამოცმული აქ კამერას რო ეძახიან და ზემოდან გადავაფარე ეს დიდი ქვედა ბოლო რაღაც ისეთი დაპლისული და წარმოვიდგინე, რომ რაღაცა ჟიზელი, დონ კიხოტი რაღაცებს ცეკვავდი, მამაჩემა კუანტები მომიტანა იმიდან ოპერის თეატრი და ნუ მოკლედ რა ყველაფერი მომწონდა, მაგრამ ეს არის, რომ უბრალოდ ახლა ბალერინის აღნაგობა და ის არც მქონდა წესდი, მსხვილი ბავშვი ვიყავი და თან ბალეტს ალბათ 6-7 წელი და უნდა გავყვე, მაგრამ რაც თავარია, მქონდა ულამაზესი ხმა. საკუთარ თავზე არ ვლაპარაკობ, მაგრამ ბავშვები და რაღაც ისეთი ხმა მქონდა, რომ ყოველთვის მამღერებდნენ გუნდშიც, სოლოზე, იქ საბავშვო გუნდში, ოპერაში და რაღაც, რომ რაღაცნაირად რომ დადგა რაღაც ის მომენტი, რომ უკვე რაღაც გატაცებები ემჩნევათ ბავშვებს, აი მაშინ რაღაცნაირად მამა მომკიდა ხელი და
რაღაც მომასმენინა ისეთი არიები საოპერო რაღაც კასტადივა ბელინის ნორმას არია ჯოან საზერლენდის შესრულებით რამაც აი დამავიწყა საერთოდ ყველაფერი და ნუ რაღაც ისე გამიტაცა ამ არიამ და ამ რაღაც ეციურმა მუსიკამ და ამ რაღაც თითქოს რაღაც ამ საიდან მოდიოდა ამ ხალხის ხმა და სად აი სათფრინავდა ნუ აი რაღაც მომინდა რომ მეც დავუფლებოდი და აი რაღაცნაირად პირველი გამები, პირველი შემღერება, რაღაცნაირად აი ეს პირველი შეღება კარების საოპერო ხელოვნებაში. მიუხედავად იმისა, რომ სცენაზე გავიზარდე და ბავშთა გუნჩიც ვიყავი, კარმენში ვმღეროდით ბავშთა გუნჩი, ცხონებული ოდისეი დიმიტრიადი დირიჟორობდა. მაინც აი ეს საოპერო მომღერლობა რაღაცა არ მქონდა ჩაფიქრებული, პატარა ბავშვ როგორ შეიძლება ხა ოპერის მომღერლობა ქონდეს ჩაფიქრებული. მაგრამ აი რაღაცა ეს 12-13 წლიდან რაღაც ძალიან გამიტაცა მამაჩემმა, აი ეს თქვათ ის რო ყოველდღე უკრავდა და რაღაცა ფიტფიტები მაშინ სად იყო ხალ კომპაქტ დისკები. მამაჩემს საქართველოს ქალაქში ერთ-ერთი საუკეთესო ფონოტეკა ჰქონდა და აქვს ასევე გოჩა ბეჟუაშვილ ჩემ პედაგოგს, რომელიც ცნობილია, რომ შესანიშნავი ფირფიტების კოლექცია აქვს და ასევე მამაჩემსაც და აი ესე სულ მასმენინებდა. და ესე მუშაობდით, რაღაცა წინ მივდიოდით, мама იყო ჩემი პირველი მრჩეველი, მეგობარი. მე ვიცი ძალიან ემოციურად ბოდიში რომ გაწყვეტნემ, ძალიან ემოციურად იხსენებ ხოლმე ყოველთვის мамას მეგობრების შეფასებას თითოული კონცერტის ბოლოს, იმიტომ რომ მათი სიტყვა ის კი არისო რომ თამარ ყოჩა ხრა მაგარი გოგო ხარ, мамას როგორ გაეხარდა და ეს ყველაფერი. ყოველთვის დღემდე რაღაცას რო ვიმღერებ ან სპექტაკლს ან რაღაც დღემდე მოდიან мамას მეგობრები, კოლეგები და სულ მეუბნებიან, აი ავთო რო ცოცხალი იყოს, ავთო როგორ ამაყი იქნებოდა, ავთო აი სულ და ეს რაღაცა ძალიან ცრემლებს მგვრის, მაგრამ თან სიამოვნებს რომ ბუნებრივია გაამართლე ყველა ის იმედი რაც მას მინდოდა მეთქვა რომ აი ამ დასაწყისში გამომეცალა ხელიდან როდესაც თქვა რაღაც 18-19 წლის ვიყავი, როდესაც თქვა უკვე ვაპირებდი ჩაბარება. თუმცა მშობელი ადამიანს ყოველთვის ჭირდება რომ რამდენი წლისაც არ უნდა იყოს, იმიტომ რომ როდესაც მშობელი ცოცხალი იყოს, ხშირად ამბობენ ხოლმე რომ მაშინ ხვდები რომ ყველაზე ბედნიერი ხარ. ვფიქრობ რომ мама რო ცოცხალი ყოფილიყო, ალბათ რაღაცით უფრო მეც მივაღწევდი, უფრო მეტ რჩევებს. ამაზე მეტი არსებობს. უფრო მეტ რჩევებს მომცემდა, შეიძლება რაღაც როლი მემღერა, რაღაც არ მემღერა. აი როლებთან დაკავშირებით მინდა ვიკითხო. ბევრჯერ მომიწევს ჩაჭრა პასუხის დროს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კითხვა მინდა დავსვა და მოვასწრო ეს ყველაფერი. იყო ერთ-ერთი როლი მსოფლიო ერთ-ერთ განსაკუთრებულ სცენაზე, როდესაც დაგირეკეს თქვენ შემოგთავაზეს და გითხეს დამღერი გაქვთ თუ არაო და მოიტყუეთ და უთხარით რომ კიო როგორ არაო კა ძალიან კარგად ვიციო და მე გერმანულად ისეთი შენიშვნა მიიღე თუმცა აქტოვანებითი მოდით მოუყვეთ მოკლედ ეს ისტორია. ხო ეს იყო აი ძალიან ძალიან ფრაუთ ამარ აი ზუსტად ივერი არა მაშინ ივერია აი ივერი რა მომენტი იყო ისეთ როდესაც გავიმარჯვე ვერდის კონკურსზე იტალიაში შემდგომ მიმიწვიეს ესე ვთქვათ როგორც გამარჯვებული შემომთავაზეს მოცარტის კონკურსზე მონაწილეობა ზალცბურგში და იქ პირველი ადგილი ავიღე რაც უპრეცედენტო შემთხვევა იყო არამთუ საქართველოდან საბჭოთა კავშირიდანაც არავის არ მიუღია მონაწილეობა იმიტომ რომ ხა ჩვენ რაღაც ეს მოცარტის მომღერლები არ იყო და მithumetes დღესაც ეხლა ნელ-ნელა რაღაც დაიწყეს მომღერლებმა მოცარტით დაინტერესება და რაღაც ახალგაზრდებმა და ისე რომ ვიღაცა საქართველოდან საბჭოთა კავშირიდან მოცარტის კონკურსზე წასულიყო ესეთი რაღაც არ ახსოვს ისტორიას. უყოველთვის საბჭოთა კავშირიდან, საქართველოდან, რუსეთიდან, ქვეყნებიდან მიდიოდნენ უშუალოდ ვერდის ხმებზე, ბარსელონაში ვინიასის კონკურსზე და აი რაღაც ისეთ საოპერო კონკურსებზე, სადაც ვერდი იყო სამღერი და რაღაც ეგეთ. და აი პირველად რაღაც მოხდა რაღაც ესეთი, რომ წავედი მოცარტის კონკურსზე და ავიღე პირველი პრემია და გრან-პრი, ეს იყო რაღაც სასწაული მოვლენა, მე და ცირა ქამუშაძე იყო ჩემპიონისტი. სასწაული რეპერტუარი ვისწავლეთ გერმანულენაზე, არა მხოლოდ მოცარტი, იქ იყო რაღაცა ვოლფი, მალერი, ნუ რაღაცა და 15 ნაწარმოები ქონდა, უნდა პროგრამაში უნდა გვემღერა, ხო და აი ამ სიტუაციაში რო გავიმარჯვე, მე შემდგომ მიმიწვია გრაცის საოპერო თეატრმა სოლისტად.
და 4 წელი წადი, ნუ თავიდან 2 წლიანი კონტრაქტი შეუმთავაზეს, მაგრამ იმდენად წარმატებით და პოპულარობით იყო ჩემი სპექტაკლები, რომ 4 წელი წადი დამტოვეს და კიდე მეხვეწებოდნენ დარჩენილი ყავი და უბრალოდ მე არ დავრჩი, მაგრამ აი რას თქვენ მკითხეთ იყო ის, რომ ახალ ჩასული ვარ და პირველივე დადგმა რაც იყო, ეს იყო ევგენი ონეგინი და რომ დამთავრდა პრემიერა, თურმე დაესწრო ვენიშტაც ოპერის ლეგენდარული დირექტორი იოან ჰოლენდერი, იმიტომ როგორც წესი ვენის დირექტორი ჩადიოდა გრაცში პრემიერაზე, ლინცში, ინსბრუკში, ავსტრიის სხვადასხვა თეატრებში და მოვიდა და რახმა გაქვსო შესანიშნავიო და აი სახე შექმენი ტატიანა. მე რა ვიციო, ძალიან მომეწონე და უბრალოდ მაინტერესებსო. მინდაო რომ რაღაცნაირად თუ როგორ გაჟღერდები, როგორ იმღერებო, ვენიშტაც ოპერაში შემოგთავაზო სიმღერაო და იყო მახსოვს სექტემბერი. ოქტომბრის ბოლოსო გვაქვსო პუჩინის ბოჰემაო. პრემიერა არ არისო, ნუ ერთი ხუთი სპექტაკლიაო და შეგიძლიაო ბოლო ორი სპექტაკლი იმღერო და ანუ რა რიცხვებში მეტყვი. არა, ხო ნამდვილად დამღერი გაქო, თან ესეც ხო თქვა. და მე მეუბნება, რომ რა რიცხვებში მეტყვი და აი რაღაც 28, 30, რაღაც ოქტომბერსო. ამ დროს არის რაღაცა 5 თუ 6 სექტემბერი. და გაქვთ ერთი თვე გაქვთ. და ოღონდ თუ გაქვთ, თუ გაქვთ ნამღერი რა თქმა უნდაო და ფიქრობ, რომ ეხლა აი რაღაც მომენტია, ეს კაცი წარმოვიდგინე რაღაცა თეთრ რაში. იოან ჰოლანდერი. ის ფილმი როა, ჩარლი ჩაპლინს რო შია და მამლათ რო ეჩვენება ვიღაცა ზალატაელი ხარატკა. აი მამაზეც კარგი ისტორია მაქვს და კიდევ ოქროს ციებცხელებაში რო ეჩვენება აი მათ კათმათ რო შია. აი ესე წარმოვიდგინე ხლა იოან ჰოლანდერი თეთრ რაშად რო ჩამოიკროლა. და ეს შანსია რომელიც უნდა გამოიყენოთ. ალბათონო თამარ შეგიძლია ბოჰემა იმღეროთ სტაც ოპერაში ერთვეში და ფიქრობ ეხლა უარი როგორ თქვა ესეც ასწაულ ჯეკპოტზე. ხო და აი რაღაც ხუთი წამი მქონდა პასუხისთვის. ამ ხუთ წამში გაიარა ჩემთვის ხუთმა საუკუნემ. კი თუ არა ესე იმას რა ქვია გვირილას რო ამო იმას იზავდა. ა კი მეთქი როგორ არა ბოჰემა ნამღერი მაქვს თან რაღაც ხმა მაზის გვერდზე უხშემატყუარა ესე ხურში რატო იტყუები და ამ ხმას ვეუნები გაჩუმდი კი ნამღერი მაქვს როგორ არა კი აი კონსერვატორიაში აი საოპერო კათედრაზე ეს აზე გუთ ძალიან კარგიო მაშინო მე სამდღეში გამოგიგზავნით კონტრაქტსო და გავაფორმოთო და დედა სამდღეში კონტრაქტს გამოგიგზავნითო და რა გავქნას ასრაფოთ ვეცი იმას რა ქვია ყურმილს და ჩემი პიანისტს მაშინ ვისთანაც როლებს მუშაობდი ნანა ნანული რუხაძე ქალბატონი საქართველოს არ ვიცი თითქმის ყველა როლი ნანულისთან მაქვს ნასწავლი იმდენად რაღაც ეცოდა ხოლმე ჭკარა და რაღაც ტვინს მიგასხმევინებდა 4 საათიანი მუშაობა რაც მე მჭირდებოდა და ნანა სასწრაფოდ მეთქი დღესვე დაჯექი და ბოჰემა და რაღაც ა ცოტა ისე ლაპარაკია გულური ა ბოჰემა ა პირველი აქტი ვიცი იქ რო შემოდის რუდოლფი აი ის ვიცი ხო ა მეორე აქტი ა მეორე აქტი არაფერი გაქვს სამღერი აი მესამე აქტი გვაქვს სამუშაო აი რაღაცა აი ეს ნანამ რაღაც სამწუთში მითხრა რომ რა მაქვს ასწავლი რაღაცა კი დავშდები დღეს აი ზუსტად ერთ კვირაში ჩავედი თბილისში რომ მოვილი ეს რაღაცა ონეგინის პრემიერები და აი უბრალოდ დღეში 5 საათს მეცადინეობდით და აი არ დამავიწყდება რომ ჩავედი 28 ოქტომბერი იყო თუ რაღაც და თან მუხლები მიკანკალებდა ცხოვრებაში არ ვდგარ ვარ ორკესტრთან ამ ოპერაში ცხოვრებაში არ მიმღერია სამი რეპეტიცია იყო და ამ სამ რეპეტიციაში შემაგდე სცენაზე თან ყველანი წყნარად არიან რომ იციან რომ ამ დამღერია ხო და რაღაც 1-2 იაღლიში სცენაზე კი მომივიდა რაღაც ესე დირიჟორს უყურებ შესვლას არის მაგრამ იმდენად დღე დაღამე რაღაც კომპაქტისკებს ვისმენდი ამ ბოჰემასი რომ უკვე გამშდარი მქონდა ეს მელოდია ყურებში და რო დამთავრდა შემოვიდა ეს ჰოლენდერი და მომილოცა და ყოჩა ბრავა ფრაუ და საოცარი შესრულება იყო ეს საოცარი ძალიან დამაჯერებელი ბოლოს რო მოკვდაო მიმიოცრემლებიც მომგვარეთო მე აუცილებლად ქენო ყოველ წელიწადს დაგიძახებთ ამ როლზე იმდენად მომხდა გულზეო და ალბათაო თბილისშიცო დიდი წარმატება ქონდაო ხო და იმდენად მაწუხებდა მთელი თვე ეს ტყუილის ამბავი ტყუილი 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 სულ ტყუილში ცხოვრობ ეხა იმ კაცს როგორ შევხედო თვალებში ტყუილი რაღაცა რომ არც მაცი არც მაცღელა ვეუბნები რომ
იცით ბატონო ჰოლენდერ, ეს იყო ჩემი შანსი, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ გრაცში სიმართლეს არ შეესაბამებოდა, როდესაც გითხარით, რომ მე ეს უკვე ნამღერი მქონდა ეს როლი. ეხა მე პირველად მღერი ვარ მეთქი და კაც ეხა თან თანაშემწეები და მოადგილები და ისეთი ხალხი ეხლდა გვერდზე, რომ მომილოცეს, შემოვიდნენ საგრიმიოროში და ეხა რაღაცა უცებ შერცხვა იმათი, რომ ადამიანს როლი საერთოდ არ უმღერია და ესე შეაგდო ჰოლენდერმა თეატრში და სამ დღეში აიძულა, ესე ჩააგდო ოკეანეში და გაცურეო. ხო და უცებ სახე შეეცვალა და ქალბატონო თამარ, და თქვენ ფიქრობთ, რომ შტატს ოპერის ლეგენდარული სცენა სასწავლო ის არის, სარეპეტიციო დარბაზი თქვენთვის და რაღაცა უცებ ჩავძვერი. თუმცა ეს იყო ის პრემიერა, რომელმაც ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა. გამეგორო, ეს კაც იყო ლეგენდარულად მკაცრი, მერე გავიგე. უცებ სახე შეცვალა და ვითომ როგორ გავბედე ვიღაც დამწყება მომღერალმა, რომ სასწავლო სცენად გამოვიყენე და სადებიუტოთ, ესე ვთქვათ, შტატს ოპერის ლეგენდარული სცენა. და ის იყო გაბრაზებას აპირებდა, რომ მოადგილე მუთხრა, რომ ეს ვინც იყო თანაშემწევი, რომ მომილოცეს, რომ არ გითო დაწყადით ბატონო, ეხა სავარია გაამართლაო და კარგად იმღერაო, მაგრამ ჩვენ ხომ რისკის ქვეშ დაგვაყენოთ, ესე იგი ამ კაცის მანერა საუბრის, ამი კანკალ დამუხლები და კარგით მეთქი, ნუ გადამპატიჟებთ მე ამ ერთი გამოსვლითაც და ამ ტყუილითაც ბედნიერი ვარ მეთქი და მე ერთ წუთში ისევ შემოიხედა ოთახში და გადარჩიო იმის გამო, რომ კარგად იმღერეო, თორეო ეხლავე გავწყვიტავდიო ურთიერთობას. იმდენად პრესტიჟია მათთვის შტატს ოპერა, რომ იქ აესე ნახალავო რუსები რო იტყვიან, ვერავინ ვერ შევარდება, რომ რაღაც ისე აი იხალტურო. ამის შემდეგ რამდენჯერ იყო სპექტაკლი? ამის შემდეგ, ნუ ის მაშინ ორი სპექტაკლი იყო, ამის შემდეგ თითქმის ყოველ წელიწადს მეძახდა ამ როლზე, თან მეორე წელს რო დამიძახა უკვე გამეხუმრა, რომ ეხლა უკვე მართლა ნამღერი გაქვსო და ეხლა უკვე თამამათო და სათაშორის. ეს არის შემცხოვრებაში ყველაზე ულამაზესი პოემა, იმიტომ რომ ეს არის ფრანკო ზეფირელის ლეგენდარული დადგმა, რომელსაც აი ცოცხალი თავით შტატს ოპერა არც ეხლა პარალელი უნდა გავავლო. ჩვენ თბილისის ოპერაში იყო ულამაზესი სპექტაკლები, ბალმასკარადი მიხეილ თუმანიშვილის, რომელიც იყო აი ევროპას რო შეშურდება ისეთი დონის სპექტაკლი, მეოთხე მოქმედებაში რაღაც ასწაული ხდებოდა. ულამაზესი ის ქონდა აიდა დადგმა შალვაჩიქოვანის სცენოგრაფიით, ულამაზესი სტრუბადური ტოსკა სპექტაკლები და ეს ყველაფერი განადგურდა და რაღაც დავიწყებას. უცხოეთში თავიანთ ლეგენდა დადგმებს, აი როგორ გითხრათ, ეფოფინებიან, მიუხედავად იმისა, რომ ის ბუჭდება, დეკორაცია იხრწნება, რაღაცა ძველდება, წარამარა რესტავრაციას უკეთებენ, რომ აი ეს მათი რაღაცა ტილო ხელოვნების ნიმუში არ დაკარგონ და ჩვენთან კიდე აი ეს გენიალური სპექტაკლები რაც იყო თეატრში, ყველაფერი მიეცა წარსულს და რაღაცა ცოტა არ იყოს უფრო დაბალი ხარისხის და ესე ვთქვათ მხატვრული ღირებულების სპექტაკლებს დაეთმო. Ну ეხა მე ლაპარაკი არა მაქვს, ეხა ბოლო წელიწადს რაც იტალიიდან ჩამოაქვს ბატონ ბადრის და გვაჩვენებს, ეხლა ეს სხვა თემაა ეს იტალიის დადგმები. მე ვამბობ, რომ თვითონ ჩვენ დავანადგურეთ საკუთარი ფანტასტიკური სპექტაკლები და მის ადგილას არ დაიდგა ახალი და უკეთესი. აი ეს არის უბრალოდ პრობლემა. და მაგით იმის თქმა მინდა, რომ უკვე 20-30 წელიწადია ვენის შტატს ოპერა ხელს არახლებს აი ამ ფრანკო ზეფირელის ბოჰემას, იმიტომ რომ იმდენად შესანიშნავი დადგმა მახსოვს დარბაზიდან, რომ უყურებდი მე საერთო მოქმედება და სცენაზე რო თოვლიდო და რაღაცა ბურუსი რო იყო, ამ ბურუს მიაღწია ზეფირელიმ, რაღაც რამდენიმენაირი წულის ფარდა ჩამოკიდა და რომ რაღაც მიაღწია სცენაზე ბურუსისთვის და ნისლისთვის და თოვლი ისეთი გაკეთებული იყო, რომ ბწყინავდა, აი როგორც თოვლი რო ბწყინავს მზის შუქზე. აი ესეთი გენიალური დადგმა და აი ყოველთვის ბედნიერი ვარ, რომ ამ დადგმაში მღერი ვარ და უბრალოდ რაც კარგია და შედევრია, ის ვფიქრობ, რომ არ უნდა ნადგურდებოდეს, რაც უნდა რა ხელმძღვანელობები იცვლებოდეს თეატრში. რაულთან დაკავშირებით მინდა ვიკითხო, იმიტომ რომ არსებობენ ოჯახები, რომლებიც გიждდებიან ერთმანეთზე, არსებობენ ოჯახები, რომლებსაც უყვართ და ასე და ასე შემდეგ, ნუ კლასიფიკაციაც ყოველს თავისებურ.
მიღებული აქვს. თქვენ და რაოს გაქვთ მართლაც იდეალური ოჯახი? ჩვენთვის იდეალური, ანუ ყოველას თავისი მის აქვს, რა თქმა უნდა, იდეალურ ოჯახში ეგეც შედის ჩემის აზრით და ტყუპი შვილები. ძალიან კარგი мама, როგორც მე ვიცი და თამარი სუ იმას ამბობს ხოლმე, რომ მეო კი არ ვარ კარგი დედაო, რაულია კარგი мамаო და აი მომიყევით რა თქვენი მოკლე სიყვარულის ისტორია, ძალიან მოკლე. იცი რა არის, რა თქმა უნდა, ხა თავიდან ჩვენი ქორწინება ცოტა რაღაც скеპტიკურად აღიქواس საზოგადოებამ, ხა დიდი ქორწილი მქონდა ძალიან, რა ვიცი, ნახევარი ქალაქი ჩემ ქორწილში იყო კულტურის სფეროს ხალხი. ეს თბილისური ქორწილი. თბილისში კი, იქ რა ქვია იმაზე, ივერთუბანში, თბილისის ზღვაზე. ну, იცით რა არის, ახლა წარმოიდგინეთ, მათთვის იყო ესე, რომ პრიმადონა გაყვა ცოლად ვიღაცა მოჭიდავებიჩს თერჯოლიდან, რაღაცა ოპერასთან, ხელოვნებასთან კავშირი საერთოდ არ აქვს, ну, кай რაღაცა დამრტყმელ, кай ისეთ მსმელბიჩს. ну, ეგეთი იყო. ხო და ну, ხმართალია იტალიაში გავიცანი, იქ ცხოვრობდა დედასთან ერთად, რომელიც ემიგრანტის ოჯახი. რაულის დედა ესეთი ქალბატონი არის, ქართველები ყველა იცნობენ იტალიაში. დიასპორაში პრეზიდენტი იყო თავის დროზე და ну, რაღაც. მაგრამ ну, ესე ვთქვათ, აბსოლუტურად ჩვენ შორის იყო რაღაცა менტალური სხვადასხვაობა. მაგრამ იმდენად მომხიბლა რაულის პირდაპირმა გულწრფელმა ალალმა ხასიათმა, რომ აქ უკვე რაღაცა ჩვენ შორის რაღაც არც იყო იმის საკითხი, რომ ოპერა გესმის, რატო არ გესმის, მეჭიდაობა მესმის, აი არ მესმის, აი რაღაცა ეს მომენტები. რაღაცა ჩვენ იმდენად კარგად უგებდით ერთმანეთს და ერთად რაღაცა გვიხაროდა და მოგწონდა ყოფნა, რომ რაღაცა ერთმანეთის პროფესიებს და იმას რაღაც არც ვეკითხებოდით და რაული მშვენივრად ითავისებდა ვისთანაც ჰქონდა საქმე და თქვათ რა დატვირთვის ადამიანთან. მაგრამ აი ამ ყველაფერზე, რა ვიცი, თვითონ იყო მოწადინებული, რომ რაღაცნაირად დაქორწინებული. ანუ თქვენი სიყვარულის ისტორია მე ძალიან კარგი გადაცემა მზადდება, ამაზე ბოლოს ვიტყვი. კი, არის საკმაოდ მორწმუნე ადამიანი და არ შეუძლია იმ ადამიანთან, ვინც უყვარს ქალბატონთან, რაღაცა ესე რომანის დონეზე დიდხანს ყოფნა, ხო? ხვალ ეს პირტაობის ახალგაზრდა ბიჭი იყო, საცოლე, რაღაცა ხა რამდენი ხანი 2 წელი ვიყავით ერთად და რაღაცნაირად მე თვითონ შემომთავაზა და რაღაცა მე იმდენად იმაში ვიყავი კარიერაში და დღე-დაღამე დავფრინავდი და რაღაცა, რომ რაღაც აი უბრალოდ შემთთვის რაღაც შოკის მომგვრელი იყო, როდესაც მითხრა, რომ ბოლო-ბოლო აღარ ვიქორწინოთო და რაღაცა ფიქრობდი, რომ ვაიმე, ახლა რა გავქნა? მე რღვევა ეს ყველაფერი. იქ ახლა მელოდება მადრიდი, მელოდება ლონდონი, ახლა ეს სპექტაკლი უნდა მქონდეს, ის სპექტაკლი, რა დროს ახლა ქორწილი? აი რაღაცა კალენდარში რო ჩაწერ, რომ რაღაც აი თავიდან მქონდა ეს რაღაც პანიკა. მაგრამ რა ვიცი, იმის შემდეგ უკვე გავიდა 10 წელი. მე 11 წელი იწყება უკვე 2021-ში, რაც ერთად ვართ და რა ვიცი, თავიდან რო აი ეს скеპტიკურად იყვნენ, ბევრი განწყობილი, რაღაც ორი აბსოლუტურად განსხვავებული ადამიანი რაღაც უკავშირებს ბეც ერთმანეთს. შემდგომ, რა ვიცი, ის ადამიანები დღეს უკვე რაულის მეგობრები და ესე ვთქვათ, რაღაც ის ვიზე გვაქვს საუბარი. გაკვრით ისე, ხო? გიორგისთან დაკავშირებითაც საუბრობთ, იმიტომ რომ საუბარო სფეროში ყველა ერთმანეთის ახლობლები, ნათესავები, მეგობრები და მასწავლებლებიც არიან. აი პატარა, ცოტად რო გვაგზავნ პრემიერას ვეღარ მოვასწრებთ. მე აი მოკლედ რომ მომიყვეთ, ძალიან პატარა იყო მაშინ, როდესაც დედა მოიყვანა გიორგი. აა, ხო, კი. ვიზე საუბრობთ, თქვენ რო იცოდეთ მაინც. ეხა თქვენ რო იცოდეთ ჩვენ ვიზე ვისაუბრეთ ამ პაუზაში. გიორგი ანდღულაძეზე, ჩემი მეგობარია, ძალიან ეს ის ანდღულაძიშვილიშვილიაო, რო კითხულობენ და შვილიაო. ხო. თბილისის ოპერაზე საუბრობდით და ავტომატურად რაღაც გადავიდა საუბარი გიორგიზე. და რა ვიცი, თუ ის უსმენს, მაგრამ არ ამგონია იტალიაშია ჩვენს რადიოს, მამას მივეფერები აქედან. აი ამაზე პასუხს გეტყვით რამდენიმე წამში, რომ მოყვებით ამ ისტორიას. ხო, არა. მახსოვს, აი ზუსტად არ მახსოვს, კონსერვატორიაში სწავლობდი თუ დავამთავრე თუ რაღაცა. მე მგონია, არა, იმიტომ ხა ისეთი უფროსიც არ ვარ, სწავლობდი და მოვიდა ულამაზესი ქალბატონი, რაღაცა ესე ჩადრი, თუ ჩადრი კი არა, რაღაც ეს სპეციალური ვუალით და
გიკუდით და რაღაც ესე დავმეგობრდით, მითხრა რომ ძალიან მომწონს შენი სიმღერა, რაღაც ესე და გამაცნო თავისი შვილი, პატალა იყო 11 თუ 10 წლის, რობერტინო ლორეტის გავდა ულამაზესი, ეგეთი ლამაზი ესეთი პატარა ბავშვი, არც ყავდა ნანახი და ბანტი ეკეთა აქ და რაღაცა ეცვა სმოკინგივით, რაღაცა ესეთი, ანუ დიდი კაცივით ეცვა, მაგრამ სახი ქონდა ლამაზი პატარა ბავშვის და აიო ისო რა ქვია ამასო რაღაც ვთვლითო რომ მომავალში ძალიან მაგარი დრამატული ტენორი უნდა გახდესო, ანუ რატო და ბავშ დაანათლა რომ ტენორი უნდა გამდოს, ბანი გამოვიდა გიორგი და იმიტომ რომ ანდღულაძე აქ ვარათო და სხვა გვარად ვერ იქნებაო, მე უთხარი ისმეთქი ქალბატონო ნაირა, მეთქი იქნება სხვა ხმა გახდეს რომ გაიზა, არა არა ანდღულაძეაო და ტენორი უნდა იყოსო, ხო გასაგებია მეთქი და მინდაო რომ რაღაცა ჩაწეროთ ერთათო, მე და ამ ბიჭმა მეთქი და თან ვიფიქრე ხა პატარა ბავშვმა რა, ხო და კიო და აი რაღაცა დუეტშიო ვიფიქრეთ, ვიფიქრეთ რა და ტრავიატას დუეტი ბრინდიზი, ხო და რო დადგა ისეთი ხმა მოუშვა რაღაცა ჩემ წინ იყო რაღაც პატარა კაცი, ისეთი რაღაცა ობერტონები და რაღაც მართლა ულამაზესი ხმა და მეც კიდე აქედა რაღაც ოპერა შედგა დუეტი როგორც ჩანს, შედგა დუეტი და სადღაცა ის დუეტი ჩაწერილი ქალბატონ ნაირას ექნება, სადღაც არ ვიცი ბეტაკამები იყო მაშინ და რაღაცა ჩამორჩენილი ტექნიკა ბაბინები, სადღაცა ექნება ის დუეტი შენახული და გიორგი აუცილებლად გვესტუმრება უახლეს მომავალში, როგორც კი ჩამოვა საქართველოში, ასევე ბატონი ბადრი მინდა მოვიკითხო ჩვენი ეთერის მეშვეობიდან მთელი ოპერისა და ბალეტის თეატრის დასი საფრანგეთში გვიმღერია ერთად, მე მოწმევარ მისი წარმატების ლეონ კავალოს ჯამბაზებში კანიო შესანიშნავად იმღერა, ნუ გიორგისთან არ მიმღერია როგორც ასეთი უცხოეთში, აქ კი დონ კარლოსი შედგა ჩვენი დებიუტი, ფილიპი იმღერა და რა ვიცი მე მას უსურვებ დიდ წარმატებებს, მას ყველაფერი წინა აქვს, რაც თავარია ძალიან მისასალმებელია რომ მისი პირადი კარიერის პარალელურად ეს ბიჭი ამდენს აკეთებს თბილისის ოპერისთვის და ჩვენი ხელოვნებისთვის და ჩამოაქვს მართლაც შესანიშნავი დადგმები. ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ რეკლამამდე, ზუსტად მე არ მინდა გამოგჩეს ის თავარი ამბავი რის გამოც აქვს, თუმცა რამდენიმეჯერ მე მივაქცია ყურადღება რომ ყოფილა ნუ ხუმრობის ზონაზე კოლაბორაცია ერთ-ერთ მნიშვნელოვან წამყვანთან და ეს არის გია ჯაჯანიძე, ტელეიმედის წამყვანი და ძალიან ბევრი ვიხალისი ამ ნამუშევართან დაკავშირებით, შემდეგ იყო კიდე ერთი ცდა და ვისთან ერთად იყო ეს აღარ მახსოვს უკვე მეორე დუეტი და მესამე. ეხლა უკვე რა ხდება? მოკლედ დიდი ხნით არა რაღაცა ისე დამებედა რომ კი ნუ ბატონ გიესთან მიმღერეთ ის საერთაშორისო ის რაღაც ხუმრობით ნარევი ვის იყო გაოცებულიც იყავით რომ მე ამას არ მიმღერებ, მაგრამ გიამ ისე მაცინა რომ მირეკავენ მთელი მსოფლიოდან ემიგრანტები და მეუბნებიანო რომ ეხლა მივხვდით რომ თამარ ივერი რამხელა მომღერალი ყოფილაო, არა და რაღაცა ხმა მაიღე ჩანგურო რაღაც ეგეთი სიმღერა იყო და საერთაშორისო აიტვირთა YouTube-ზე და რო აკრიფავდი თამარ ივერს ლიდერობდა პირველი ის იყო, ხო ჯერ იყო ეს თამარ ივერის რაღაც ფანოური სიმღერა და გია ჯაჯანიძე და მერე მოდიოდა ჯუზეპე ვერდის არიები და პუჩინი და რაღაც ეს და აი რამდენიმე წლის შემდეგ ჯუმბერ ამანათიშვილმა ძალიან გთხოვათ მე როგორც ვიცი რომ თქვენი კოლაბორაცია შემდგარიყო, არა მერე დამებედა ის რომ ღამის შოუში ვიყავი იმედზე და იქაც მთხოვეს რაღაცა ესტრადო უნდა გვიმღეროთ და აქაც მე ვარ იქაც მე ვარ ვიმღერეთ, რასაც რა ვიცი გამოხმაურება მოყვა და რამდენიმე ქალბატონმა ჩამიგდო ვიდეო სადაც ბავშვები ისმენენ და ყვებიან ამ ჩემ ნამღერს, მერე იყო დღის შოუ პოსტივიზე იქაც ყაყაჩო ვიმღერეთ გიტარასთან, რაღაც ესე მიეწყო და ბატონ ჯუმბერ ამანათაშვილი ნუ დიდი ხანია ვიცნობ, საერთო მეგობარი ყავს ჩვენ მხატვარი ბადრი ფილიშვილი, შესანიშნავი მხატვარი და ადამიანი, ჩემი უახლესი მეგობარი და იქ გავიცანი ადრე ოჯახში და მას შემდეგ რაღაცნაირად ხვდებოდით და მეგობრობდით მის ოჯახში და მითხრა რომ მას უკვე 6-7 წელია რაღაც სიმღერა აქვს დაწერილი, რომელსაც ვერ მღერის, იმიტომ რომ რაღაცა უნდა რომ რაღაცა ისეთი ხმა იპოვოს, რომელსაც ცოტა კლასიკური ის ექნება და ნუ რაღაც მოკლედ შემომთავაზა და თავიდან რაღაც სერიოზულად არ მივიღე. მე უთხარი მე ახლა 100 წელი არ ვაპირებს საესტრადო მომღერლობას მეთქი. უთხარი არა ახლა მე ოპერის მომღერალი ვარ, ახლა ესეც სიმღერას ვერ ვიმღერებ, რაღაც სულ რამდენჯერმე მთხოვა და ყოველთვის რაღაცნაირად უარს ვეუბნებოდი.
და რაღაცაირად ალბათ აი პანდემიის შვილებიო რო იწვიან, რაღაც აი ამ პანდემიის დროს ყველა რო ჩარჯექით, რაღაცნაირად მოხდა ისე რომ ყველაფერი გაჩერდა, მსოფლიო თეატრები დაიხურა, ყველაფერი დაპაუზდა, სახლი ხა ესე იგი ხალხი სახლიდან არ გადიოდა რაღაცა. Ну, რაღაცნაირად მოხვდით კიდევ ერთხელ ერთად და კიდე რო დამიწყო ამაზე საუბარი. კარგი, მე უთხარი ჯანდაბას, მაინც არაფერს ვაკეთებთ. უძრაობა და მოდი ვნახოთ მეთქი რა და რას მეუბნები. ეხლა ნამდვილად მაქვს დრო და ხვალდაზე გასად არ მივფრინავ მეთქი. ხო და ну, ხა ბატონ ჯუმბერსი სადაც პატივსაცემ ეს იმას არნიშნავს ხო ხა ნებისმიერ თქვათ ვეტყოდი. ჯერ მხოლოდ მისი სიმღერა გოგო გოგო შავთვალა, ეს არის მართლაც რა ვიცი, ერთ-ერთი მარგალიტი ქართული მუსიკალური ხელოვნების და პატივსცემდი ყოველთვის რაღაც გემოვნებიანი და მელოდიური სიმღერები აქვს. და მომასმენინა, ну იცი რა, ხა თავიდან მე ვერ დავინახე მასში მაინდა მაინც ჩემი ადგილი. რაღაცნაირად თითქოს თავს ვიკავებდი, მაგრამ შემდგომ მე იდეა მომივიდა რომ როდესაც ის მისამღერს მღერის, იქ ავყოლოდი რაღაცნაირად ჩემი ხმა ფონად დადებოდა, იმიტომ რომ ხა მე უთხარი ისეთ სიმღერას მე არ ვიმღერებ, სადაც სადღაც ორი წამი მაინც თამარ ივერი არ ვიქნები მეთქი. Ну მაინც ეს ხაზი უკვე. ხო, ეს ხაზი რო ხა მე მაინც რაღაცნაირად მე უნდა ვიყო მეთქი. ეს სტუდიასთან რა ხდება თქვენ არიცით, რამდენი ადამიანი ელოდება თამარს. ხო. და ну რაღაცა მე მოვილაპარაკეთ როგორ ანაირად. ეხა ვერ ვიტყვი რომ ეს თქვა რაღაცა იდეალური სიმღერა იყო ჩემთვის, იმიტომ რომ არის რაღაც მოკლე ვალსი, ჩანახატი, თითქოს რაღაც 60-იანი წლები, თითქოს რაღაცა ეს არ არის რაღაც ისეთი ჰიტი რომ აი თქვა სადაც შეგიძლია მთელი შენი ვოკალური ისენი აჩვენო და რაღაც სიტყვაზე. თვითონ ბატონი ჯუმბერიც არ არის პროფესიონალი მომღერალი, რომელიც ახლა კომპოზიტორია. კი, კომპოზიტორია და მისი სიმღერაა და მისი სიმღერა ზმღერი და თავად მიმღერის დუეტში. მაგრამ ძალიან ლამაზი, ძალიან მელოდიური და ძალიან ისეთი სასიამოვნო ვალსური პატარა სიმღერა გამოვიდა რაღაცა თან ისეთი რომ რაღაც ტოვებს რაღაცნაირად ყვალს, რომ რაღაცა თითქოს შორიდან რაღაც ესე ამ სიტყვებით თავდება და თითქოს რაღაცა გაგრძელებაც რჩება მისი. რაღაც ისეთი მოკლე ჩანახატია და რაღაც ესეთი ბლიც სიმღერაა. ვერ დავარქმევ ამას რაღაცა ესეთ რაღაც სრულყოფილ რაღაც ისეთ. მე დიდი სიყვარულით ვისარგებლებ შემთხვევით და მოვიკითხავ ბატონ ჯუმბერს. მელოდიურია და მინდა რომ პუბლიკა მის გაიცნოს ჩემის მხრიდან. გაიცნოს და შეიყვაროს. არანჟირება გიამაჭარაშვილს კუთნის სიმღერის, სახელწოდება გახლავთ ბერგ პოულოფ, ლექსის ავტორი ნანა ცინცაძეა, ბუნებრივია კომპოზიტორი როგორც აღნიშნეთ და ბევრი ვისაუბრეთ ჯუმბერ ამანათაშვილი და დუეტი ჯუმბერ ამანათაშვილი თამარ ივერი მხოლოდ და მხოლოდ თქვენთვის. ბერგ პოულოფ ჯერ არ გაუშვაგიო, გემშვიდობებით აქვე, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუმრობისთვის. თქვენს და თქვენს რადიოსაც და რა ვიცი, ახლა ვიცი რომ ბატონ ჯუმბერი ძალიან ბედნიერია რომ მისმა სახელმა თამარ ივერის გვერდზე გაიჟღერა. მითხრა ამითი ვარ მარტო ბედნიერიო. ამიტომ მოვიკითხოთ კიდევ ერთხელ და მრავალჯერ მისი შექმნილი სიმღერები ჩვენს ოთხივე რადიოსადგურში ჟღერს და აქედან გამომდინარე კიდევ ბევრი ახალი ნამუშევარი დარწმუნებული ვარ დაგვანებიურებს და გაგვახარებს. სწორედ ის კითხვები რომელიც ვერ მოვასწარი რომ დამესვა ჩვენი შემოჯამებელი გადაცემ ის ფარგლებში უახლეს გადაცემაში იხილავთ ქალბატონ თამარ ივერს, მაგრამ არ დავაანონსებ ვისთან ერთად. ეს ის ადამიანია, რომელიც მას ძალიან უყვარს, მხოლოდ ამას ვიტყვი და ძალიან მალე დაელოდეთ ახალ პროექტს ჩვენს ეთერში. დროებით ვისმენთ ბერგ პოულოფ სახელწოდებით ნამუშევარს, რომელსაც დარწმუნებული ვარ შეიყვარებთ.